ხოდიში ბატონო გიორგი ბოგაც ფულადებას ბიჭო დიდუბეში რა ჩამოვედი ჩვენ ერთად ოგრიბაში საცად იმერ შენი ქედარ აი ფეხი წამევედი ჩქარია მე ვარ ბიჭო მე ვარ ბიჭო ბაღდათის მერი მე ბაღდათიდან ისე არ წამოვალ ბატონო გიორგი პტარი ორლარიანი თუ არ მიდევ ჯიმეში შვიდ ნომერს დავაჯექი მომიყვანა აგერ. რა ბიჭო, ფული მეც ქონდა, მაგრამ იქნება დამჭიდდა საცხაში აგერ. აცმა ხო არ გადა. პრეფექტის ხელი დამედოს ბატონო გიორგი. ნავის. თუთაისის მერი გიორგი ჭიღარია. ბაღდათის მერი ჯიმი ძაგანია. თერჯოლის მერი გიორგი ყორშია. ჩემ მეგობრებო საძაბო. მაგ გადავაყენე და ძალიან მოხარული ვარ ბატონო გიორგი თქვენთან შეხვედრით. ვიმედოვნებ რომ ჩვენი შეხვედრა ნათლად ამ კაფეოთი მოქმედებს ჩვენ კულტურულ ურთიერთობებზე და ჩვენი რეგიონების ინფრასტრუქტურულ ხო უთხარ იმ ბავშვს ნუ დამიწერ ამ სიტყვას კომიდა ვერ ვამბობ მაინც ეს სიტყვა შემოვწერ ინფრასტრუქტურულ ბატონო გიორგი მაბადია გიორგი ინფრასტრუქტურულ სხვათა შორის არ ჩვენ არ ჩამოვჭით ახლა ბაღდათი ქუთაისს და მე ახლა პირველ ეტაპზე ვარ გადასული გზების დაგებით გიორგი ჩემო გიორგი მკიცის ბაგებს და დავიწყე ჩემი სახლიდან ბანკამდე დაგებული მაქ უკვე ბანკიდან ბაზრამდე ჩემი სახლიდან რესტორნამდე რესტორნიდან მე იგე დიმში მოჩერუების სახლამდე მე ირაკლი აგძელძი ავთანდილოვიჩი იმის აკეთ კუნდურიჩების სახლამდე სულ გზები მაქ ახლა დაგებული ოიცე ეგრე რატო კაც მე რესტორანში როდავთ რომ მე ბოდიალი ვიცი ესმი ეგონი შენ მართლა სხვა ბაღდაც მე ხარ და სხვა ბაღდაც ლეკარები აი სასვათო მე ვარ ორიგინალი მე კი დამღალეს ამ თერჯოლემა ბატონო გიორგი აღარ შემიძლია ყოველდღე მე პატიჟებიან ძეობაში თამადად მე მეუნებიან გზებს რატო არ აგებო გამამაფხიზლე შეგაი კაცო იქნება ვაგებ გას ერთადერთი რაც პლუსი მაქვს მე ბაღდათის მე ტყვილი არ მყოლებია ცხოვრებაში აგერ ბატონ გიორგის უბნები ჩამობძაი ბაღდათში დაგიდასტურებ რელიეფი მიწყოს მე ხელს 30 წელსაჭი მეტრო მეტუ მეტრო არ კონდეს ბაღდათში აგერ შენ და აგერ შეხოიც გას შეიძლება როგორ აპირებ მაგას მომისვენე 30 წელსაჭი მე ბაღდათს მე აღარ ვიქნები და იკითხოს მე იმან მე მოვაწერე ხელს აზდები ეს 15 წელი ახლა მე რას დამჭა მერობა ხოდა ამას გამევიღენ რა ცოტა ჯანმრთელობა მიშლის ხე ჭაჭები მიდგა პატარა და ამასაც მევირჩა და ყველაფერი იქნება 5 ანზე. გასა 5 ანზე ვერ იქნება. 5 ანზე ვერ იქნება. 41 ანზე. 5 ანზე ვერ იქნება ნამდვილად. მე კიდე სანამ 4 ჯერ არ ამირჩიეს მე რა ზედიზეთ. გამგეობაში მერიაში ფეხი არ შემიძგია. რატო კაცო? ახა იმერელი კაცია პირველივე დაბაიშებას ხوار შევიდოდი. ხო, გადაბალი ეს. გაბუნიას, ჭიგვარიას და აგერ ამეგრელ ხალხს ეგარ უნდა გეშლებოდეთ იმერული წესები. გასაგებია, გასაგებია. სხვათა შორის ბატონი გიორგი წლის თეატრალი მერი გახდა, რო იცოდეთ. ეწინებ ხა ბატონ გიორგის რო უთხოვარა მეواجობე ჭკუით. მე ჯერ ბაღდაში გავხდი ყველაზე ძლიერი მერი. ხო. ძლიერ რო გავხდი, მე თეატრალური მერისთვის მე ვიდა, ყველაზე სიმპათიური მერისთვის მე და ყველაფერი დალაგა მოთაჭიროა ის მალადეს მალადეს მაგრამ არ გაგეხსენებინა მალადეს სხვათა შორის გაგია შენ ბოუშის ნათლია ხარ ჩემი მაგრამ გეტყვი ბოღმიანი კაცი ხარ შენ შენ 2017 წელს ხო გახდი ყველაზე ლათინური მერი ვანის მეს რომ მოუგე ლათინურ ცეგვებში რაღაც აი ეგეც წამართვით ეხა რო ეგეც ჩემი შემაგაშიც ვერ მომიგები ხო გაკეთებული არის ლათინური მერიც აღარ გავხდი ეხა ბატონო თქვენ ხო იცით თურქული ბატონო გიორგი კი ბატონო მე ვიცი ფრანგული. კი გასწავლავს ეს. ფრანგული, მაგრამ თქვენ ახლა ენამ როგორ იცით მივიწყება ხო იცით და მარტო აქცენტი მაქვს დამადა და აქცენტი მაქვს როგორ ხარ? რა ხდება მეღიაში? ანუ აქცენტი შემოჭა. მარტო აქცენტი შემოჭა და ახლა იხსენებ ხან ფრანგული, ფრანგული და იმ დროს ახლა მე რო დავამთავრე ჩემ დროს იყო გერმანული მოდაში. ხა გერმანული მე ვიცი ვსწავლავ ხა გაქცეულ გერმანელს შეიძლება ვერ მოვაგო მაგრამ გამევე კიდე იმას საცხად ევეცები თუ მუხლა გამიშვა ეს მიჭედავს რა გადაწული რამეზე თქვენ ელექტრომობილებს ხო უშვებთ ქუთაისში მაჯობეთ ბიჭო თერჯოლამას დავისკეთ ელექტრომობილების გამოშვება ცოტა ხანში გამოვას 40-50 მეტრს გაივლის სანამდეს კაბელი მიწვდება ხა რა თერჯოლისთვის მეტი არც არის საჯირო გამოხალ ბოშ მიიყვან სკოლაში გეივლი ქალაქში ეგ არის შედი 50 მეტრს სი მეტი არ არის თერჯოლა ბატონო გიორგი ახლა მე დავიწყე ბაღდათში ეს ბილეტაში სახლებს ვანგრევს უყელას დევიწყე 4 სართულიანი ცათამბჯენებს ვაშენებ რელიეფი რასაც მიშვებს ახლა ოი 4 სართულიანი ცათამბჯენი რანაირად არის ჩვენ და ბაღდათში цаრი დაბალზე ბიჭო ხო ეს გიზნოი და ხომ აღლავა цаრის დაბალი
აგერ შენ და აგერ მე სიკეთის ხელი დამედოს ბატონო გიორგი ასე ვიყურებოდი რომ მივედი ბაღდადში აგერ შენ და აგერ მე ერთ წელწადში ბაღდადს თუ ნიუ-იორკი არ დავარქვა ხო ოღონდ ზემო ნიუ-იორკი ის ნიუ-იორკი დაკავებული ყო ფილარ ვიცი ქვემო ნიუ-იორკი, ქვემო ბრუკლინი. ერთი ამბავი იქნება. ბაბუში, მოკლედ, ყველაფერი კარგად არის ბატონო გიორგი, ყველაფერი დალაგებული, არც ზამთრის არ გვეშინია. მე პირადად თერჯოლერ ზამთრის არ მეშინია, მურაბები, კამპოტები. რა ვიცი? ზადვა ყველაფერს თქვენ არ ვიკადრა თუ არა მე ნამყოფია რამასთან მარანში გაც სასაული ამა ცოლი შეხვდა ისე არ ჭერდება გოგო რატო ვარ ახლა მოსული ბატონო გიორგი საქფესკო და შემეურმე დიდუბეში ეს კი დავგარგე მაგრამ ჩვენ ახლა ხო იცი გეცოდება თქვენ მერები ლატარიას ვთამაშე ამ თვეში 29-ში მიწევს მე და გეხვეწები დასადები გაქვს ის ფული და არ გახადო მაგის სალაბარაკი. ეგ არის რომ მითხარი წინასწარ. მოვაჭი თქვენი. გამოდი. თერჯოლაკი. თერჯოლაკი მეიტევენ ბოლოს წინა და რა ვქნა. კარგადაგებო თერჯოლი ფესტივალზე კონტრაქტში. კარგადაგებო. აი ვიღებ და ჩავწავე რა ვქნა. კარგადაგებო. აი ახლა. ვა